მოგესალმებით, ზაფხულს ძალიან უხდება ცივ-ცივი სმუზი. მოდით ერთად მოვამზადოთ. ამისთვის დაგჭირდებათ 200 გრამი მარწყი, რომელიც უნდა გავრეცხოთ და გავარჩიოთ. 200 გრამი ცივ-ცივი რძე. მოვათავსოთ ბლენდერში, ჩავყაროთ გარეცხილი და გასუფთავებული მარწყვი, ჩავაყაროთ ცოტაოდენი ვანილი, ორი ჩაის კოვზი შაქარი და დავაბლენდეროთ. გადმოვასხათ ჭიქაში. ჩავაგდოთ ორი ბურთულა ნაყინი. ვისაც დიეტურად გნებავთ, შაქარს და ნაყინს ნუ მოათავსებთ, მაინც გემრიელი გამოვა. მაშ ასე მოამზადეთ და გემრიელად მიირთვით. ასევე არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩემებური სამზარეულოს გვერდი, დამიკომენტარეთ, მოიწონეთ. მადლობთ ყურადღებისთვის.